ჩერარაშენებული ქალაქ ლაზიკის მერია და პორტის ადმინისტრაცია სექტემბერში გაიხსნება მის შესახებ საქართველოს ქვეყნის პირველმა პირმა პატრიოტთა ბანაკში სტუმრობისას განაცხადა. მიხეილ სააკაშვილის თქმით, ახალი ქალაქის მშენებლობაში საზოგადოება აქტიურად უნდა ჩაერთოს, როგორც პრეზიდენტმა აღნიშნა, დემოკრატიული ქვეყანა და ლაზიკის მშენებლობისას ყველას აზრი უნდა იყოს გათვალისწინებული. Unda moxtes Lazikis merias da portis administratsias gavxnet sektemberishi, rata centri iqos ak sadris garshemots qvela perias xteba. Demokratiul kveqana var da demokratiul kveqana ashenebs axal kalaks. Ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ საზოგადოება ჩაერთოს თითო ლაზიკის შენებლობებს ძალიან აქტიურად. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გავმართავთ აქ სემინარებს, საჯარო დებატებს. თავდაცვის სამინისტროს ახალი შეთავაზება სტუდენტმა, რომელმაც მინიმალური ზღვარი გადალახა, მაგრამ გრანტი ვერ მიიღო, თავდაცვის სამინისტრო 12 თვიან ჯარში მსახურობის შემდეგ 4 წლის განმავლობაში სწავლის საფასურის გადახდას თავაზობს. ეს განცხადება ქვეყნის პირველმა პირმა ანაკლის პატრიოტთა ბანაკში სტუმრობისას გააკეთა. 20-წლიანი სამხედრო სამსახურის გავლის შემთხვევაში კი სახელმწიფო სტუდენტს მაგისტრატურასაც დაუფინანსებს. პრეზიდენტის თქმით, ანალოგიური სისტემა ამერიკის შეერთებულ შტატებში მოქმედებს. თქვა ვერ ჩააბარე, ვერ მოიპოვე გრანტი. Არ მოიპოვე 70%-იან გრანტი. Ან უფრო ნაკლე პროცენტიან გრანტი. Ამიტომ შეგეძლებათ ყოველი სასწავლო წლის ბოლოს სახელმწიფო სასწავლებლებში გადაბარება. Თავდაცვის სამინისტროს თავაზობს ყველას 12 თვე ჯარში სამსახურს და შემდეგ 4 წელი სწავლის გადასახადას. მოგეცემათ შანსი, რომ მიუხედავად იმისა, როგორი შესაძლებლობების არის თქვენი ოჯახი, მაინც ისწავლოთ უმაღლეს სასწავლებელში.